სახელმწიფო დეპარტამენტმა სანქციები დაუწესა 24-დან 36-მდე პირს საქართველოში რუსული კანონის მხარდაჭერისთვის, მშვიდობიან დემონსტრატებზე ძალადობისთვის, ქვეყანაში დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრასა და დეზინფორმაციის გავრცელებისთვის. ეს არის სანქციების პირველი ტრანში. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოგვაწოდა დემნა დევდარიანმა, ჩვენმა ჟურნალისტმა შეერთებული შტატებიდან, და ახლა სწორედ დემნას ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი და დემნა ამ დეტალების შესახებ გვეტყვის. 24-დან 36 პირამდე ეს რას ნიშნავს დემნა? რა ტიპის სანქციებზეა ლაპარაკი და ვიცით თუ არა ვინ არის ეს ხალხი? რა სანქციებზე ვსაუბრობთ? აქ სავიზო სანქციებზე თუ პლუს კიდევ რაღაც სხვაზე? ბახო, საგამომშვიდობის რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ეს ინფორმაცია სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს სპიკერმა მეთიუ მილერმა. წინასწარ მომზადებული ტექსტით დაიწყო ასე ბრიფინგი. ბევრი დეტალი ამის შესახებ არ არის ცნობილი, რაც ამ დრომდე ვიცით და ეს შენც ახსენე ეთერში, ვიცით რომ არის დაწესებული სავიზო შეზღუდვები, სავიზო ტიპის სანქციები, ეს არის პერსონალური ტიპის სანქციები 24-დან 36 ადამიანამდე საქართველოში. მიზეზებს შორის დასახელებულია 4 მიზეზი. ეს არის და ეს თქვენ ჩამოთვალეთ: დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრა, რუსული კანონის მიღება და მისი მხარდაჭერა, მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ საპოლიციო ძალის გამოყენება და დეზინფორმაციის გავრცელება ქვეყანაში. აქედან გამომდინარე ამ მიზეზების ანალიზით შეგვიძლია დავადგინოთ იმ პირთა წრე, რომლებსაც ეს სანქციები ესენი შეიძლება იყვნენ. აი ამ ტექსტების მიხედვით დემნა, თუ ჩვენ აქ სწორად აღვიქვამთ, პარლამენტის წევრები, შესაძლოა თავრობის წევრები, შესაძლოა პროპაგანდისტული მედია საშუალებების წარმომადგენლები და ისინი, რომლებიც უკვე ღიად გამოჩნდნენ, რომლებიც ამბობენ, რომ სიები, მე ახლა გვარებს ვერ დავაკონკრეტებ, ბუნებრივი არ ვიცი და ამიტომ, მაგრამ მაქვს რაღაც ვარაუდები, ისინი, რომლებიც სიები დადიან ადამიანების საცრემად და ამას თავადვე აღიარებენ, აქ ალბათ მაღალ ჩინოსნებიც და არ ვიცი კიდევ ვიღაც სხვა. მოკლედ, ეს მიმართულებები გამომდინარე აი ამ ტერმინოლოგიიდან, რომელიც ახლა შენ თქვი და რომელიც შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურმა პირმა გამოიყენა, ეს ამას უნდა ნიშნავდეს წესით? აბსოლუტურად, ეს უნდა ნიშნავდეს ყველა იმ აქტორს, რომელიც მონაწილეობდა ამ 4 ჩამოთვლილი მიზეზების აღსრულებაში. იქნება ეს დეზინფორმაციის გავრცელება, მშვიდობიან დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალადობა, რუსული კანონის მხარდაჭერა თუ დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრა. საქართველოს ძალიან ფართო ინტერპრეტაციის საშუალებას გვაძლევს, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, ხელისუფლების რომელი შტოს, რომელი ინსტიტუციის მთავარ მოქმედ პირებზე არის აქ საუბარი და არ უნდა დაგავიწყდეს ოჯახის წევრები. მეთიუ მილერმა შესავალ სიტყვაში, როდესაც ის ჩამოთვალა ეს მიზეზები, ასევე ახსენა, რომ გარდა ამ პირებისა, სანქციები ასევე დაუწესდა ოჯახის წევრებს. სწორედ ამას შეიძლება ნიშნავდეს, სავარაუდოდ 24-დან 36-მდე შესაძლოა აქ იყოს 24 ოფიციალური პირი და იგულისხმებოდეს 36-ში ოჯახის წევრები. შესაძლოა, ხო, თუმცა ფედერალური კანონი იცავს სანქციების სიას, გვარების გამოქვეყნებას არ გეგმავს სახელმწიფო დეპარტამენტი, თუმცა არის შანსი, რომ ჩვენ მაინც შევიტყოთ ამის შესახებ, როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტი სპეციალური ანგარიშით მიმართავს კონგრესს და ჩააყენებს საქმის კურსში ამერიკელ კანონმდებლებს იმის შესახებ, თუ რა სამუშაოები ჩატარდა აი ამ პოლიტიკის გადახედვის მიმართულებაში, მიმართულების თვალსაზრისით, რომელიც ბლინკენმა გამოაცხადა რამდენიმე კვირის წინ. ასე რომ დეტალები ამის შესახებ ვერ დავაზუსტებთ, ვიცით მხოლოდ ის, რომ დაახლოებით 24-დან 36 ადამიანამდე არის საუბარი და ეს არის ასევე პირველი ტრანში სანქციებისა. ეს რამდენჯერმე გაიმეორა პრეს სპიკერმა და თქვა, რომ კიდევ უნდა ველოდოთ მომდევნო გადადგმულ ნაბიჯებს სანქციების სიის გაფართოებას. აქ ისევ სავიზო მიმართულებით, დემნა, თუ რაიმე მინიშნებები იყო ფინანსურ სანქციებზე, რაც გაცილებით უფრო მძიმე შეზღუდვაა ვიდრე სავიზო, თუმცა სავიზოც ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია. მაღალი ალბათობა, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს სპიკერი გულისხმობდა მხოლოდ სავიზო შეზღუდვებს, რადგან ფინანსური სანქციების ნაწილში კოორდინატორად შემოდის ამერიკის ხაზინის დეპარტამენტი და მათ სჭირდებათ კონგრესის რომელიმე აი ამ აქტის
მიღება იმ საკანონმდებლო საფუძვლის შექმნა იმისთვის, რომ მათ ამოქმედონ ფინანსური სანქციები. ეს არ სჭირდება სახელმწიფო დეპარტამენტს. მაგნიცკის აქტი უკვე არსებობს და აღმასრულებელი პრივილეგიით მათ შეუძლიათ ყოველგვარი საკანონმდებლო ბაზისის გარეშე, რომ ეს სავიზო სანქციები დააწესონ, რისი მანიფესტაციად ჩვენ ახლა ვნახეთ. არცეთი აქტი, არცეთ პალატაში არ არის დამტკიცებული, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტი უკვე სანქციებს აწესებს. ძალიან დიდი მადლობა, დემნა. ეს პირდაპირი ჩართვა იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან და დემნა დევდარიანი, ჩვენი კორესპონდენტი ვაშინგტონიდან, შემოგვიერთა პირდაპირ ეთერში.